Alors, Taguer nous a contactés pour la première fois en 2021 pour réaliser son film de Noël. Il souhaitait se détacher complètement des campagnes traditionnelles, trop kitsch à leur goût. Leur objectif était donc de casser les codes de ces campagnes tout en renforçant l'identité et les valeurs de la marque, une marque avant-gardiste dans l'action. Et comme Taguer est un partenaire majeur du sport automobile, nous avons décidé à ce moment-là de développer un univers graphique fort en mêlant les codes traditionnels de Noël et ceux de la course automobile. Ainsi, les traîneaux ont été transformés en voitures luge et les lutins de Noël ont été remplacés par de petits pilotes automobiles dans cette première campagne, réalisée en 2D. En 2022, on a été contacté à nouveau par Taguer pour réaliser une nouvelle campagne de Noël dans la continuité de la précédente. L'objectif était vraiment d'asseoir l'univers créé avec notamment les pilotes, les mécanos et les voitures. Cette année-là, nous avons fait le choix de réaliser le film en 3D en ayant en tête le film Lego comme référence. Nous souhaitions que nos pilotes aient un aspect un peu joué. Nous recherchions un studio capable de gérer la production 3D du film. Nous ne pouvions pas nous occuper en interne d'une si grosse production 3D, et c'est un des directeurs de création du studio qui est tombé sur une des références de Gurnham Attack, sur le site Behance. Nous avons tout de suite été séduits par les réalisations très qualitatives de Gurnham Attack. Leur référence se rapprochait du style qu'on souhaitait avoir pour le film de Noël Taguer, un peu cartoonesque. On les a donc contactés et on a adoré nos échanges avec Otto, le fondateur du studio. Nous avions la même vision pour ce film. Après la réalisation d'un test Kiwi en 3D qui était très bien réalisé et rapidement, il nous semblait donc évident que Gurnham Attack était le studio idéal pour notre projet. Et on ne s'est clairement pas trompé. ანტონიასგან წერილი რომ შემოგვივიდა პირველი რასაც ყურადღება მივაქცია იყო სათაურშივე ნახსენები ბრენდი რომელიც ჩემთვის უცხო არ არის სტაკჰოიერი მაგის გარდა არანაკლებ მნიშვნელოვანი ის იყო რომ მაისში მოგწერეს პროექტზე რომელიც ზუსტად საახალწლოდ რაც ჩემთვის ავტომატურად იმას ნიშნავდა რომ ძალიან წინდახედული და ორგანიზებული გუნდია ამიტომ გადავწყვიტე მომეძიებინა და გამეგო რა სტუდია არის ეს პარალელ სტუდიო და პირველი რასაც გადავეყარე იყო მათი წინა საახალწლო პროექტი რომელიც ორგანზომილებაში ჰქონდათ გადაწყვეტილი ორგანზომილებიანი ანიმაცია აქვე გამოჩნდა ის რომ ძალიან გემოვნებიანი და დახვეწილი ხედვის მქონე გუნდი არის ამ ძიებას გავყევი მათ ინსტაგრამის გვერდიც ვნახე ძალიან აღფრთოვანებული ვიყავი მოკლე ანიმაციური სერიებით რომელიც ეძღვნება ფრუსტრაციულ მომენტებს ჩვენს ცხოვრებაში და აქაც იგივე ხარისხი დავინახე რა ის დახვეწილი გემოვნება რომელიც არა მხოლოდ ვიზუალში იყო გამოვლენილი არამედ ხმაშიც ამ მოკვლევის შემდეგ დაუბრუნდი ანტონიას უკვე პასუხით და ამით დაიწყო ჩვენი მიმოწერა რომელიც გაგრძელდა უსასრულოდ თავარი რაზეც შევთანხმდით მალევე იყო ის, რომ უნდა გაგვეკეთებინა ერთი მიკროპროექტი, ანუ საკვანძო ვიზუალი, ასე ვთქვათ, რომელსაც უნდა გადაეწყვიტა მთლიანად ამ პროექტს ავიღებდით თუ არა. ამას ისინი მიმართავდნენ, მოიხსენიებდნენ როგორც KVs, ანუ Key Visuals. ან თავიდან ცოტა სხვა სტილი ქონდა, უფრო ილუსტრაციული ვიზუალია, უფრო 3D ფორმების ემულაციას ცდილობს. ორუბლებიც უფრო 2D-ს გავს, ბრტყელია, სტილიზებულია, მთებიც კუთხოვანია უფრო და ეს მთებიც თვითონ ინტეგრირებულია უფრო იმაში. სცენაში არის ინტეგრირებული უფრო და მერე გადაწყდა რომ მთები იქნებოდა როგორც ვიტრინებში არის უკან პოსტერები, ეგრე ამ კონკრეტული ვიზუალის შემთხვევაში ძალიან ბევრი ანუ ღრმა ესეთი ძალიან ღრმა სცენა გვაქვს. მაგიტომაც ძალიან საჭირო გახდა ამ სცენის ფენებად გაყოფა და ამ ფენების სწორი შეთავსება უკვე კომპოზიტში, რომ უფრო მეტად გაგვეკონტროლებინა ის ვიზუალური ფილი, რაც უნდა გვეპოვა. მაგიტომაც თავიდან მაგალითად ეს ფოგები რაც შორს არის, უფრო მოწითალოსკენ წავედით, მაგრამ კლიენტმა მანდ უკვე გითხრა რომ ეს მოციტალო უკვე სხვაგან გადადის, უზადოდ მეტად თბილ გარემოში გადადის, მაგიტომაც ცოტა სიუხეში უნდა შემოვიტანოთ. მაგიტომაც საბოლოოდ აქ და ესე იგი მივიღეთ უფრო მოლურჯო ესეთი ცოტათი უფრო უხეში განათება.
ერთი საინტერესო ვიზუალური ხერხი აქ რაც გამოიყენეთ არის ის რომ ერთ-ერთი მთავარი მაგ მუდის წყარო არის მზე, მაგრამ ამ მზის წინ ყოველთვის გვაქვს დაყენებული რაღაც ისეთი ობიექტი, რომელშიც არის ნახრეტები და ამ მზის განათებას ატარებს. მაგიტომაც თითქმის ყველგან გვაქვს ესეთ ნახევრად მზიანი, ნახევრად ჭრილიანი ამინდი და საინტერესო ფაქტურას ვიღებთ ესეთ გრძელ გარემოებზე, გრძელ ველებზე. მე მგონი ეს იყო ის რაზეც რამაც მათ საბოლოოდ ჩამოუყალიბა აზრი ჩვენი სტუდიის შესახებ და უფრო თამამად შეძლეს რომ მიიღოთ გადაწყვეტილება და მთლიანი პროექტი მოეცათ. რა გვიზიარეს 2D ანიმატიკი, რომელიც უკვე იყო გავლილი კლიენტთან და დადასტურებული, რომელმაც ასევე მოახდინა ჩვენს შტაბ-ეშტილება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გადაწყვეტილება უკვე მიღებული იყო, რაც ჩვენ საქმეს მნიშვნელოვნად გაამარტივებდა. მაგრამ გარდა იმისა, რომ სცენების ანატომია ჩანდა და მათი ინტერპრეტაცია მარტივი იყო ჩვენთვის. იმდენ იქნა ამ სტუდიამ, რომ ფაქტიურად 2D ანიმაცია გამოგვიგზავნა. Quelque chose qui m'a marqué durant la production, quand on a écrit le film et qu'on a fait l'animatique en 2D, on a essayé de réduire à fond les animations de personnages. On n'en avait encore jamais fait dans un film en 3D des personnages et on pensait que c'était super difficile et chronophage pour des résultats souvent moyens. Mais quand on a vu à quel point ça avait l'air facile et rapide pour Gundam Attack, avec plein de petits actings assez mignons et marrants, on a vraiment regretté de ne pas en avoir mis bien plus en écrivant le film. Alors, quelle était l'idée initiale derrière l'effet stop motion ? Moi, j'aime bien apporter un côté organique dans l'animation digitale et on avait déjà fait une animation 3D chez nous au studio avec un effet stop motion. En gros, il faut que la caméra reste fluide mais que les autres éléments aient un mouvement saccadé. Il bouge seulement une image sur deux. Et c'était une animation de papier assez simple, mais on a eu une tonne de problèmes et d'imprévus, donc je savais à quel point c'était l'enfer techniquement. Mais Gundam Attack, ils savaient pas, donc je me suis dit que ça coûtait rien de demander. Et heureusement, non seulement ils ont accepté, mais surtout, quand ils ont découvert que c'était plus ou moins un piège, c'était les premiers à dire que le résultat était si bien que le jeu en valait la chandelle. პირველ რიგში ეგრევე ის გამოჩნდა, რომ რეალურად სცენაში მანქანების გაჩერება შეიძლება რომ რაღაც კადრებში ემუშავა. აღმოჩნდა რომ ეს ყველა სცენაში არ მუშაობს, იმიტომ რომ როცა კამერაც მოძრაობს და მანქანაც მოძრაობს და მანქანას შენ ყოველ მეორე ფრეიმზე აჩერებ, კამერაში ის ისე ჩანს თითქოს მანქანა წინ და უკან მოძრაობს. ანუ გაჩნდა საჭიროება რომ მანქანა უშუალოდ კადრში იყოს გაჩერებული. მაგრამ როცა მანქანებს შორის ბევრი ხე არის, რომელიც ჩაგვიფრენს და როცა მანქანების ქვემოთ არის, ესე იგი თოვლის ეს გრაუნდი, როგორ არის? იატაკი. თოვლის მიწა, თოვლის ზედაპირი. მოკლედ, სადაც არის თოვლის ზედაპირი ჩასმული, ანუ მაგ ყველაფერთან ერთად ეს დავალება უკვე საკმაოდ რთულდება. და ამ ყველაზე რთულ შემთხვევაში ჩვენ მივედით იქამდე, რომ ანუ ქონდა ყველაფერი გარენდერებული, ანუ სცენიდან ამოღებული კომპოზიტში ძალიან ბევრ ფენად. თუ არ ვცდებით 16 ფენა გამოვიდა. ამის ძალიან პატარა ნაკლი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ჭრილები მანქანების გაჩერებული არ არის, იმიტომ რომ ის ზედაპირთან ერთად მოდის, მაგრამ აქ მანქანებთან ერთად ბევრი სხვა ფენაც არის, თოვლები არის, რუბლები არის, კიდევ უშუალოდ გარემოს თოვლი არის. ეს ჭრილების მომენტი ძალიან ისე არ ჩანს. მაგრამ ამის შემდეგ კადრში უკვე ეს ჭრილების მომენტიც გასასწორებელი გახდა. მანდ უკვე გახდა საჭირო, კი არა რომ მანქანები ცალკე ფენად ყოფილიყო, მანქანების ჭრილებიც ცალკე ფენად უნდა ყოფილიყო, მაგრამ ეს ხერხი მარტო მაშინ მუშაობს მარტივად და კარგად, როცა ჭრილი ეცემა სწორ და შედარებით მარტივ ზედაპირზე. როცა ეს ზედაპირი თოვლიანია და ძალიან ბევრი პატარა ნაწილაკით არის ეკეთებული, მაგ შემთხვევაში ეს ჭრილის ფენა უბრალოდ ჭრილის ფენა აღარ არის, იმიტომ რომ თითოეულ ნაწილაკს თავისი ჭრილი აქვს მაგ შემთხვევაში. და უკვე რაღაცა ისეთი საინტერესო ხერხები გახდა მოსაძებნი, რომ ეს ჭრილი გაგვეცალკევებინა და ისევ თავიდან დაგვედო და მე ეს ჭრილის ფენაც მანქანების ფენასთან ერთად გაგვეჩერებინა ყოველი მეორე ფრეიმი და მხოლოდ კამერის მოძრაობა ყოფილიყო 25 ფრეიმი წამში. ასევე ამ
მეხუთე შემდეგი კადრის ნაწილი არის ძალიან ლამაზი ყინულიანი მასა, რომელშიც შედიან მანქანები. და აქ ზუსტად გახდა საჭირო სტილიზირებულად შედინგი გაგვეკეთებინა ამ მასისთვის, რომ ეს ყოფილიყო, ანუ ამ მასას ქონოდა ყინულის შეგრძნება, მაგრამ პლასმასის დეტალებიც ყოფილიყო. რა თქმა უნდა, ისევ და ისევ დეტალიზაციაში უფრო ყინულისკენ გადავედით, იმიტომ რომ მაგას ვერ ვაჩერებ ხოლმე, მაგ მომენტს ვერ ვაჩერებ ხოლმე ჩემთან. თუმცა ეს მინიატურ სამყაროში, ანუ მინიატურა რომ ყოფილიყო ეს აწყობილი, რა თქმა უნდა, არავის არ ექნებოდა მიზნად პლასტმასის ვიზუალის მიღება. ყველას ექნებოდა მიზნად ყინულის მიღება. ერთ-ერთი საინტერესო არის ეს ხიდები, სადაც რაღაც სტრუქტურირებული ხიდებია, რომლის ერთ-ერთი კომპონენტი არის თვითონ TAG Heuer's ლოგოები. ესენი პრინციპში წინასწარვა იყო განსაზღვრული ლოგოები უნდა ყოფილიყო, თუმცა რამდენი ვარიანტი გავაკეთეთ, ზოგჯერ საათის ციფერბლატის დანაყოფები ქონდა დამატებული, ზოგჯერ რაღაც სხვა ყინულის ელემენტები. საბოლოო ჯამში თავიდან როგორც იყო, შედარებით მინიმალისტურზე იმაზე დავჭით. გამოქვაბული სტრუქტურაზე მუშაობა უფრო იყო შარანჯი. იმიტომ რომ მანდ ორ კომპონენტიანი პროცესი ჰქონდა. ერთი ძირითადი ფორმები გავაკეთეთ ხელით და შემდეგ დეტალები დაემატა პროცედურულად. და ეგ მაგალითად ამის წინა კადრში, სადაც მანქანები შემოდიან გამოქვაბულში, კადრი არის, სადაც 4 ხიდი ჩანს ზედიზედ და კამერაც განსაზღვრული რაკურსით უყურებს და მაგ ხიდებს შორის დისტანცია და რიტმი საკმაოდ განსაზღვრული იყო მკაცრად და ყოველ შემთხვევაში შოტს ეგრე ჭირდებოდა რომ ყოფილიყო და მაგ გამონახრეტების და თვითონ მაგ ხიდების განლაგების ცვლილება გვიწევდა ხშირად. იმიტომ რომ კადრში ისე გამოჩენილიყო როგორც საჭირო იყო და ეს მანქანებიც საჭირო ზომის ყოფილიყო, შესაბამისად თვითონ ამ გამოქვაბული სტრუქტურის გადაკეთება ჭირდებოდა ხშირად. და ეს პროცედურული workflow, სადაც ძირითადი ფორმები ხელით არის გაკეთებული და მერე დეტალიზაცია პროცედურულად არის ლუქდევის დროს დამატებული, მაგის საშუალება მოგცა, რომ პროცესის ბოლომდე შეგვენარჩუნებინა ეს ცვალებადობის უნარი და იტერაციის უნარი და დეტალები არ დაგვეკარგათ. და ბოლოს ეს ჩვენი მინიატურული სამყარო ჩდება ფანჯრის უკანა სივრცეში. ეს ჩვენი მინიატურული სამყარო სწორად უნდა გადმოგვეტანა ამ რეალურ ფსევდო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესეთ გრაფიკა არის. და გარკვეული ლიმიტაციები ჰქონდა, იმიტომ რომ ამ ადგილას, რა თქმა უნდა, ყველა მთელი სამყარო ვერ ჩაჯდებოდა, რაც გარკვეული ლიმიტები ჰქონდა სივრცეშიც და განათებაში და ყველაფერში. თუმცა საბოლოოდ ძალიან კარგად გამოვიდა. რაღაც 3 ელემენტი გარემოს არის ჩასმული სხვადასხვანაირად და ანუ რა დეტალებიც ასე ვთქვათ დაეტია ამ პატარა ადგილებზე ის დეტალები ჩავსვით. ჩვენ ჯგუფში ყველა არ არის მაყოფილი იმით რამდენი დეტალი დაეტია აქ და როგორც მოხერხდა ამის ანუ ამ გარემოს ასე შესრულება, რა თქმა უნდა, ეს მე არ ვარ. თლიანობაში საკმაოდ საინტერესო და რაღაც მომენტებში ძალიან საკმაოდ რთული პროექტი აღმოჩნდა. ძალიან ბევრი ჩელენჯი იყო ჩვენთვის. მათ შორის გარემოების და უშუალოდ კადრების სირთულეზე, იმიტომ რომ ანუ რეალურად ჩვენი სისტემების მაქსიმუმამდე ვიყავით მისულები რამდენიმე მომენტში. თქმა უნდა, უკეთესი არ დაილევა, მაგრამ ეს ჩემთვის არის საკმაოდ ახლოს იმ უკეთესზე, რომელზეც არ დაილევა. არა, ეს მე ხო, ანუ ეს არ მინდა მე მიგახდეს. მოკლედ ეს უკეთესი არ დაილევა და ეს პროექტი არის უკეთესი. მორჩა.